Otar Tsurkava ჩვენი ყოველკვირეული რუბრიკა ბათუმელის სტუმარი. ნახეთ ნინო სულუხიას ინტერვიუ. ბატონო ოთარ, რას ნიშნავს თქვენთვის ბათუმელობა? რამდენად საპასუხისმგებლოა? ბათუმი ჩემი საყვარელი ქალაქია, მშობლიური ქალაქია. პასუხისმგებლობა დიდია. ბათუმში მე ბევრი საქმე მაქაკეთებ. ჩემი ახალგაზრდაა. ჩემი წარსული ბათუმში ვშიგნებ. მე ვახსოვს ბათუმში ბარათაშვილის ქუჩაზე კინიგზა გადიოდა. არც ასფალტი იყო დაგებული და მატარებელი მოძრაობდა. ეხლა გახედეთ ბარათაშვილის ქუჩას. ასფალტი დაგებული, შენობები, მაღალი შენობები აშენებული. ასე რომ ბათუმი ჩემი სიცოცხლე და სიყვარულია. რას შეცვლიდით ბათუმში, ან რას ფიქრობთ, რომ არის შესაძლებელი? როგორ გითხრათ, ძნელი სათქმელია, ბათუმი გაიზარდა, ბათუმი დამშვენდა. მე მაგალითად ძალიან წინამდები ვარ ამ ცათამბჯენებს, რომ აშენებენ. რაღაცა ბათუმური კოლორიტი დაკარგა. სულ სხვა ისტორიული შენობების გვერდით 18-12 ცხრასართულიან სახლების აშენება. ცენტრში აშენებენ, გარეუბნებში ააშენონ, რა ტერიტორია არ აგვაქვს. მე მაგალითად არ მომწონს. მე მაგალითად საფრანგეთში ვარ ნამბობი, პარიში. იქ შენარჩუნებულია კოლორიტი, ისტორიული კოლორიტი შენარჩუნებულია. იშვიათად ნახავთ მაღალ ცათამბჯენებს. თავის სილამაზე აქაც კოლორიტი უნდა შეინარჩუნოს ბათუმს. აი ეღოთ ძველი ბათუმის ქუჩები. გადააკეთეს, გადმოაკეთეს. რაღაცა უსახო შენობები ჩადგეს. ბათუმმა ის კოლორიტი დაკარგა. არ ჯობდა რესტავრაცია გაეკეთებინათ. აეღდგინათ ის ძველი, ის და დღეს ჩვენს მომავალ თაობას ეცოდნებოდა, თუ რა იყო ბათუმი წინ და რა დღეს. აი ჩვენ სადაც ვდგევართ ეხლა, აქ იყო ლამაზი შენობა ფილარმონიის, ხალხური შემოქმედების შენობა. დაანგრიეს და აი ეს შენობა აშენეს. არ მომწონს, ის უნდა დარჩენილი. რას ერჩევნა კინო თეატრ თბილისს? ამ მოედანს გადააკეთეს რასაზრიანი. ეკლესია გეგონება, ეკლესია გეგონება რამდენად ყოფილიყო ის, გადაეკეთებიათ, დაემშვენებიათ, ის ძველი ყოფილიყო. აი ამის წინამდები. და ბოლოს, ბატონო ოთარ, რას უსურვთ ბათუმს და ბათუმელებს? ბათუმელებს მე უსურვებია, აი ჩემს მეგობრებს. ბევრი ხარ ძალიან მეგობრები, რომ უყვარდეთ ბათუმი, უყვარდეთ ბათუმელები. ამაზე ძვირფასი არაფერი არ არის. ის ძველი ტრადიცია, რაც გააჩნდა ბათუმს, უმართ მოყვარეობა, სიყვარული, ეს შეინარჩუნონ და მომავალ თაობას გადასცენ.